Вот მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. Მე მინდა დავიწყო სწორედ რეგიონებში განვითარებული მოვლენებით. პირველ რიგში მინდა ხაზი გავუსვა, რომ ბოლო პერიოდში პოლიციაპტო ძალიან ინტენსიურად მუშაობს, სისტემატურად იკრიბება და შევწყვეტ მნიშვნელოვან სტრატეგიულ საკითხებს. Ამ შეხვედრებს აქვს უკვე სისტემატური ხასიათი, მაგრამ როგორც ჩანს, კომუნიკაცია არ არის გამართული ჯერ რეგიონებამდე, რეგიონებში, სადაც ხდება ხშირად ამ პერიოდში, როდესაც ტესტირებები და გასაუბრებები მიმდინარეობს პოლიტიკური ნიშნით, ადამიანების დასაქმებასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების მიღება. ხშირ შემთხვევაში მე მაქვს ცალკეული ფაქტები მხოლოდ, ცალკეული რეგიონებიდან ინფორმაციები, ამიტომ არ შემიძლია ვამტკიცო, რომ ამას აქვს სისტემური ხასიათი, ან ეს არის ცენტრიდან მომდინარე დირექტივა პირიქით. მე ვთვლი, რომ ეს არის ადგილებზე მიღებული გადაწყვეტილების საკლებად, სადაც ნაკლებად აქვთ ინფორმაცია კოალიციის მუშაობასთან დაკავშირებით. ფაქტები არის ახმეტაში, გუშინ ამაზე იყო საუბარი, სადაც ერევიან არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესში. ფაქტები არის ლაგოდეხში, სადაც გაურკვეველი მიზეზების გამო მიზეს არასახელებენ რა ხდება. ქუთაისში მაგალითად 150 ადგილას იყო ვაკანსია 8 რესპუბლიკელმა, მე რესპუბლიკელებზე ვისაუბრებ, გადალახა ბარიერი და მაღალი ქულები მიიღო საკმაოდ, მაგრამ მხოლოდ ორი ადამიანი დარჩა იქ, სადაც მუშაობდა და სხვებს ისევ პრობლემები შეექმნათ. მე არ მინდა იმაზე ვისაუბრო, რომ პარტიული ნიშნით უნდა ხდებოდეს დასახმება, რა თქმა უნდა არა, მაგრამ სწორედ პარტიული ნიშანი და სწორედ პარტიული კუთვნილება ხდება არგუმენტაცია, როდესაც გადაწყვეტილება მიიღება ადგილზე. ჩვენს წევრებს ეუბნებიან პირდაპირ, მე რა თქმა უნდა გვარებს არ დავასახელებ და არც კონკრეტულ შემთხვევებს, მაგრამ რა თქმა უნდა არ ვლაპარაკობ ამას ინფორმაციის გარეშე. ეუბნებიან, რომ ზოგს ემუქრებიან, ზოგს ეუბნებიან, რომ უკეთესი იქნება, თუ ისინი პარტიას დატოვებენ. ამის ფაქტები არის. ახმეტაში დატოვა პარტია ერთმა ადამიანმა და ასევე თბილისში არის ამის ფაქტი, როცა პირდაპირ უთხრეს ძალიან დაბალი რანგის ჩვეულებრივი თანამშრომლის პოზიციაზე დანიშნის პირობად რესპუბლიკური პარტიის დატოვება. ამ ადამიანმა დატოვა რესპუბლიკური პარტია, მეტ ფაქტს ადგილი არ ქონია რესპუბლიკური პარტიის მხრიდან, მაგრამ მე ვშიშობ, რომ ამან შეიძლება მიიღოს ტენდენციური ხასიათი, სისტემატიური ხასიათი, და ამიტომ მინდა აქვე დღესვე განმოცხადო, რომ ადგილებზე უნდა იყოს უკეთესი ინფორმაცია, უფრო მეტი კომუნიკაცია, რადგან ადგილებზე არ მიიღონ ამ ტიპის გადაწყვეტილებები, და რაც უფრო მთავარია, არ ჩაერიონ არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესებში. მე როდესაც ვიგებ რაიმე პრობლემასთან, ამ ტიპის პრობლემასთან დაკავშირებით რეგიონში, რა თქმა უნდა, ვეკონტაქტები, კომუნიკაცია მაქვს ადგილობრივ ლიდერებთან, ჩემი პარტნიორი პარტიის ხელმძღვანელთან, მაგალითად ქართული ოცნების ხელმძღვანელთან, რომლებიც ხშირ შემთხვევაში არიან ან გამგებლები, ან მერები, ან საკრებულოს თავმჯდომარეები, და მათთან პირდაპირ ვარკვევ რა სიტუაცია და რა პრობლემაა. ხშირ შემთხვევაში არავითარი პრობლემა არ არის, მაგრამ არის ფაქტები, როდესაც ისევ და ისევ პარტიული ნიშნით ხდება გადაწყვეტილების მიღება. არის რეგიონები, სადაც რაიონები, სადაც ძალიან კოალიციურად და თანამშრომლო რეჟიმში მუშაობენ, მაგალითად ახალციხე შემილია დავასახელო და ბევრი სხვა, მაგრამ არის ცალკეული რეგიონები, როგორც ვთქვი, ქუთაისი, სადაც პირდაპირ დაპირისპირება აქვს მაგალითად მერს და ჩვენი პარტიის ხელმძღვანელს ადგილზე სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, ასევე როგორც გითხარით, ასევე მარნეული, სადაც პირდაპირ ხელს უშლიან ფრაქციის ჩამოყალიბებაში, ასევე და ლაგოდეხში, სადაც ორი თვის მანძილზე, როდესაც დოკუმენტები ყველაფერი მზად არის და ხელი ეშლებათ ფრაქციის ჩამოყალიბებას საკრებულოში. ნამდვილ პრობლემებზე იმედი მაქვს, რომ გამახვილდება ყურადღება და ადგილზე აღარ ჩაერევიან არაუფლებამოსილი პირები და სტრუქტურები ამ პროცესებში. სწორედ ამაზე ვსაუბრობ. თუ არის რაიონები, სადაც ერევიან ცენტრიდან არაუფლებამოსილ პირებზე ვსაუბრობდი სწორედ ამ თვალსაზრისით, იქ ყოველთვის იქნება პრობლემა, მაგრამ არის რაიონები, სადაც ადგილზე მოლაპარაკებებით, თანამშრომლობით, სწორედ ისე, როგორც უნდა ხდებოდეს ადგილობრივ თვითმმართველობში მიმდინარეობს პროცესები, და ამ ასეთ პირობებში პრობლემები არ იქნება, მაგრამ არის ადგილები, სადაც ისევ და ისევ ჩარების გამო ხდება დაპირისპირებები და ხშირად პარტიული ნიშნით პირდაპირი ტექსტებით საუბარი, თუ დატოვებ პარტიას შეიძლება დაგასაქმოთ ამ ტიპის საუბრები. მე ამ ეტაპზე არ დავასახელებ არავის გვარებს, იმიტომ ჩვენ ვაგრძელებთ ამ კუთხით მუშაობას, მეტი ინფორმაციის მიღებას, სტატისტიკურ მონაცემებს, და მინდა დავრწმუნდა, რომ ეს არ არის ტენდენცია, ეს არის ცალკეული შემთხვევები და ამას ბოლომ მოიღება უახლოეს მომავალში. იმარაო, ჯერ მოსი პირებს შორის საქართველოს პარლამენტის წევრი ცახცენ და საუბარი ქონდა, რომ ეს ძებია
კი, ახმეტიდან არის პირდაპირ ამაზე ხაზგასმა, ზაქრო ქინქლაძე ამაზე საუბრობს, ეს ფაქტები იყო წინა საარჩევნო, თვითმმართველობის არჩევნების წინა არჩევნების შემდეგაც, მაგრამ ჩავთვალეთ, მაშინ ჩვენ ეს არ გაგვეხმაურებია, ჩავთვალეთ, რომ ამით დამთავრდებოდა, მაგრამ ამ მიმდინარე პროცესებში ისევ ხდება ჩარევა, როგორც აღნიშნავს ზაქრო ქინქლაძე, ისევ პარლამენტარის ზვიადაურის ჩარევით. არა. დღეს კოალიციური საბჭო, პოლიტიკური საბჭო და კოალიციის შემავალი პარტიები არ განიხილავენ ამ საკითხს და ეს საკითხი არ დამდგარა დღის წესრიგში, როგორც ხდება პოლიტსაბჭო ხშირად იკრიბება, ჩვენ საუბრობთ ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიულ საკითხებზე, მაგრამ ეს საკითხი დღის წესრიგში არ დგას. ამ კრიტერიუმებზე საუბარი იყო, როგორც ვთქვი, ბევრჯერ განსხვავდება, ეს არ უნდა იყოს აქტიური პოლიტიკური ფიგურა, ეს იყოს პროფესიონალი, კვალიფიციური ადამიანი და დარწმუნებული ვარ, ამ კრიტერიუმების მიხედვით მოხდება კანდიდატურის შეთავაზება პარლამენტისთვის პრეზიდენტის მხრიდან. მოხდება შეთანხმება პარლამენტსა და პრეზიდენტს შორის კომარჯალის მოსაზრებით ჩანს პრეზიდენტის. ეს პროცესი მიდის, მოლაპარაკების პროცესი მიდის და მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგიანად დასრულდება. მე ესეთი ინფორმაცია მაქვს. ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენთან არაერთი არასამთავრობო ორგანიზაცია დაუკავშირდა პარტიას ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, ჩვენ გვაქვს შეხვედრები და ვაგრძელებთ მუშაობას ამ მიმართულებით და დარწმუნებული ვარ პარლამენტში მოხდება შესაბამისად განხილვა, თუ იცით ალბათ ჩვენი პარტიის წევრი ვახტანგ ხმალაძე არის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე და მას აქვს ინტენსიურად შეხვედრები არასამთავრობო ორგანიზაციებთან. ჩვენ მოსაზრება გვაქვს, რომ ამ სახით არ დამტკიცდა, შევიდეს მასში ცვლილებები, როგორც ამას არასამთავრობო ორგანიზაციები უსვამენ ხაზს. ჩვენი მოსაზრება ის არის, პარტიის პოზიცია, ჯერ პარტიული პოზიცია არ არსებობს, მიმდინარეობს განხილვები, როგორც პარტიის შიგნით, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრების დროს. შეკითხვები თუ არ არის, კიდევ ხო არ გაქვს კიდე შეკითხვები? იმიტომ რომ მე ხო თუ არ არის შეკითხები? არა, არა, იმასე მინდა და განსხვავდება. მე არა, არა, არა. ბავშვო, ორას. სამყაროსა და ეგ პანორამა თბილისის თემასთან დაკავშირებით ვიფიქოთ, თქვენ დამოკიდებულებით რესპუბლიკის პარტიის პოზიციაზე საკითხი. ე ფრაქცია რესპუბლიკელებმა ამასთან დაკავშირებით საკრებულოში არაერთხელ განაცხადეს, ჩვენ არ გვაქვს წინასწარი განწყობები პროექტზე, თავად პროექტზე, პანორამაზე, იმიტომ რომ პროექტი წარმოდგენილი არ ყოფილა საკრებულოში და არ ყოფილა განხილვა. ჩვენ ვიყავით წინააღმდეგი ზონალური ცვლილების, თუ გახსოვთ, ლაქში, იმის გამო რომ ეს არ იყო სათანადოდ და დასაბუთებული და სათანადოდ განხილული, რაც შეეხება პროექტს, ჩვენ არ გვაქვს ამ წუთისთვის პოზიცია მასთან დაკავშირებით, როგორც კი დაიწყება განხილვები. გვექნება მოსაზრება, თუმცა არსებული ინფორმაციით პანორამა თბილისის პროექტის განხილვა არ მოხდება საკრებულოში და მშენებლობასთან დაკავშირებით ამაზე იზრუნებს ერთი სიტყვით ეკონომიკის სამინისტრო, იქნება ამ პროცესში ჩართული. არა, საკრებულოში იყო განხილვა, მაგრამ არა საკრებულოს ხდომაზე ან კომისიის ხდომაზე, ეს იყო საჯარო განხილვა, მაგრამ პროექტის საბოლოო სახე ამ განხილვის დროს არ იყო წარმოდგენილი. და საკრებულო არ ამტკიცებს ამ პროექტს ამ შენებლობის ნებართვას, ეს არის ეს იქნება ეკონომიკის სამინისტროს პრეროგატივა. რომელიც გაცნობილია ქართული ოცნების მიერ, პოლიციის და პოლიციის დაყოფა თუ დაყოფილებული არის
თუ გახსოვთ ჩვენ დავიწყეთ ამაზე საუბარი, რესპუბლიკური პარტია იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც აუცილებლად ჩათვალა და დაუბრუნდა ამ საკითხს, რომ და მოხდეს რეფორმირება შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჩვენ კვლავ ამ პოზიციაზე ვართ და იმედი გვაქვს, რომ ახალი მინისტრი იქნება ამ რეფორმების ავანგარდში და დაიწყება დისკუსია როგორც პროკურატურის, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირებაზე. მე თუ მეკითხებით, მე არ დავმალავ პოზიციას, სხვისი პოზიციის კომენტარს არ გაკეთებ. ჩემი პოზიციაა, რომ ეს არ არის ავადმყოფობა. მე დიდი ხანი მუშაობდი ამ საკითხებზეც. ბეულის ფონდში მუშაობდი და ერთ-ერთი პროექტი, პროგრამა, რომელსაც ფარგლებშიც ვაკეთებდი პროექტებს, ეს იყო სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვა. ამიტომ მე თუ მკითხავთ, მე გეუბნები, რა თქმა უნდა, ეს არ არის ავადმყოფობა და ეს დამტკიცებულია საერთაშორისო სამედიცინო ჯანდაცვის სააგენტოს მიერაც ასევე და რაც შეეხება მინისტრებს, მე ვფიქრობ, რომ მინისტრებს უნდა კონდეთ თავის პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ნებისმიერ საჯარო მოხელეს, ნებისმიერ ადამიანს უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, პოზიცია ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით.